მოგესალმებით ყველას. ეს არის Gaming პორტალი. დღეს ჩვენ ვითამაშებთ Tank Online-ის ნომერ პირველ Let's Play-ს. პირველი Let's, ნუ როგორც იცით, Halloween-ი არის და გადავიღებთ Halloween ტურში. რაც მე გამოვშლი არავის. რა გინდა უკან, რა გინდა? ოპა, მივაკალი. რაღაც მიმაკლეს. ამ ტურში ცოტა ხანი ვიყავი შემოსული, ხა რაღაც ქულები ავწიე. ბოლო ჯერ არ ყოფილა. მოკლედ. ეხა აი ეს დავიკიდოთ. დღეს ძალიან ბევრი გოლდის გამოზრმა მომიწევს, როგორც ვიცი. ნახოთ აბა ერთი გოლდი იქნება, ავიღოთ რამენაირად. უფრო ძალიან ცოტა მაქვს, ნარვა შემიძლია, როგორ არა. ოპა, ის მივაკალი. კარგია. ეხა წავიდეთ, გავაგზავნოთ თამაში ჩვენ. თამაში დამთავრებამდე ჯერ 20 წუთი არ შემიძლია, 20 წუთში კიდე იმდენი გოლდი იქნება დღეს ჰელოინში. აა დღეს ძალიან ბევრჯერ ვითამაშე ეს ტური. ძალიან ბევრი გოლდი გავმაზრე. ძალიან ბევრი ჩეთერიც ვნახე. და რამოდენიმეს კი ბანი დააგეს, ჩავწე. მწერალე რა. და დღეს კიდე ჩვენ იმიტომ ვითამაშებთ. იმითი რა ქვია. Hunter ველს 10. იმიტომ დღეს ყველა ველს 10 იყო ტურში, არ გამახარეს, რასაც ქვია, აი არ გამახარეს. აი რა ტურში შევედი, ყველგან რელსა იყო. მეთქი ხა რა რელსას არ გაუნდა ამ ტურში და არა ძალიან კარგად გამოდა ეს რელსა. რა გრომებიც არიან აქ, ვულკანებიც, რიკოშეტებიც, ჟიგაც. მოლოტი, ვასპი მოლოტი ხო არის და არის. დღეს კიდე ვასპის მოპით. ნემტრი ვასპი. ხო კარგია რაღაც. ტრემორის მოპით ვიღებდი გოლდს. დამახტა ჩეთერი, გაულაგა. და შემეხო გოლდი, მაგრამ არ ჩამეთვალა. გამიტარა გოლდი. არა და პინგი მქონდა 69 და FPS მქონდა 60. აი არ ვიცი რა მოხდა. მაგარი ნერვები მომეშალა. აა, კაი გამილაგა, აი ხაც მილაგა. აი არაფერი არ მქონდა აბსოლუტურად ჩართული. უბრალოდ არც ბანდი იქა ჩვეულებრივად ვთამაშობდი ტანკი ონლაინს. და ბაჭო, გამლევა. მაგარი ნერვები მომეშალა. კაი, ხალხო დავასახელე. აა, გრომი მიგახუნებს და მიგახუნებს. ზიო ისიც მივაკალე. რა გამოვასწორებ სწორედ. გრომს რა უნდა რა. შემიჯდას. კარგი. ეხლა ტანკ ონლაინში მეათე let's play, არა მეხუთე let's play იქნება Witch Friends, მაგრამ არ ვიცი ხალხი შემოვა არ შემოვა და აა მოკლედ. არ შენ დღეს აუ აბა ერთი გოლდი დაიწეროს, ნახოთ რას ვიზავთ, რას გავაკეთებთ და თუ გოლდ ბევრ გოლდს ავიღებ, რა თქმა უნდა ვიდეოებსაც გადავიღებ მე. თუ ავიღებ ბევრი გოლდი, გავაკეთებ ნარეს დღეს. და შეიძლება ზოლტა გავაკეთო, გოლდი ზოლტა let's play. არა არ მგონია, არ მინდა ამის გაკეთება. აი ეს ვასპ მოლოტი. ვასპი მოლოტი, სად ხარ? არ მოიყვანს, სად, სად. ესეც მივაყალი. მოკლედ, თამაშის დამთავრებამდე 17 წუთი არის დარჩენილი. ოპა, გოლდი! პირველი გოლდი. თავი მოვიკლათ ეხლა. ოპა, всё, ეგა. გოლდო სად ხარ? გოლდი, ჩემი გოლდი. პირველი გოლდი. პირველი ლამაზი სათანადო. ჩემი სათანადო. ოპა, გოლდიც ჩანს. ეს რა არის? ოპა, ის არ უნდა მექნა, ხოპ უნდა ჩამერთო, მაგრამ დამავიწყდა, ოსვათ მკლავენ რელსები. ძალიან ბევრი რელსა არის აი ამ ტურში, ძალიან ბევრი რელსა. ეს პირველი გოლდი გავმაზეთ, კიდე რამდენს გავმაზავთ, თქვენ აზრზე არ ხართ. რა არ მინდა თან პირველი let's play არის და იმდენ გოლდს გავმაზავ რომ. ერთი დამატებით. მოკლედ. კიდე გოლდი. რა ხჩენი. აუ, დოჩკაც ვიპოვე. ო, დამაყრიან. ჯობს ცოტა იქით გავიდით. არა მგონია ახლა ამახია. აუ არა, ამახია, ვინ მოგიჭმევია. აქ თავზე არ შევისვლა. მეორე გოლდიც დაიწერა. მე კიდე ჯერ ერთიც არა მაქვს აღებული. ახშენით, მოდი ჩავიდოთ. მიდი, მიდი, მიდი. ბოლომდე. გალაგა, გალაგა. მაგრამ აიღო. კიდე ამან აიღო? თუ არა, წერა სხვამ აიღო. მოკლედ აზრზე არა ვარ, მაგრამ მე რო გავმაზე ეგ არის ცუდი. კარგი, მოკლედ. გოლდს რაღაც სხვანაირი ხმა აქვს, მაგრა დამივაცა. ეს მივაკადეთ. ეს უკვე მეორე გოლდი გავმაზეთ, როგორც ხედავთ. აჰა, ფრაგი მაქვს ძალიან სასტიკი. ძალიან საინტერესო let's play-იც არ გამოვა, მაგრამ რაც გამოვა ხო გამოვა. გოლდი! ეს კარგი რა ნერვებს მიშლიან ესენი. ეს სამი გოლდი აუ ნახეთ ეს რა ვქნათ. მოკლედ. აუ არ დამაყარო რა. ჩემო სიხარული. ოპა, გოლდიც ვიპოვე. აუ ეხა აბა რას ვიზავთ? ამას აქ რა უნდა კაცი დაიკარგე შვილო რა. აუ რა გინდა? ოპა, აუ კიდე! ვინ აიღო? გოლდი. ამას რაღა უნდა? მესამე გოლდი გავმაზე. ეს მოკანისაცილავი. რატო არ იცი? მოკლედ, მესამე გოლდი გავმაზეთ. კიდე გავმაზავთ უეჭველი. ჯერ 14 წუთი არის დარჩენილი თამაშის დამთავრებამდე. ერთი ორი გოლდი კიდე მაინც უნდა იყოს ალბათ. იქნება. მაგრამ აუ გოლდის გამაზო როგორ არ მიყვარს. რა ნერვები მაშლება. აუ ერთი გოლდი უეჭველი უნდა ავიღო, თორე ძალიან ჩამოვრჩები ამ let's play. საინტერესო let's play არ გამოვა. იმიტომ რომ სამი გოლდი გავმაზე უკვე და ეს რაღაც საინტერესოა. ვის უყურებს, ვისაც მოეწონება დაალაიქებს და გამოიწვევს არხს. აუ ერთი სული მაქვს. ვიცვენებ როდის იქნება და მაფია 2-ის let's play-ს როდის გადავიღებ. იმიტომ რომ ჩემი საყვარელი ერთ-ერთი საყვარელი თამაშია მაფია 2. და ძალიან მინდა გემინგ კვარტალში რო იყოს მაფია 2-ის let's play, მით უმეტეს 10 let's play რო უნდა გადავიღო. იმ დღეს მაფია გავხურე, მაგრამ არ ვიცი. მოკლედ ჯობს კანკელმა მაინც ვილაპარაკოთ, იმიტომ რომ მაფიაზეც მე გვექნება ძალიან ბევრი სალაპარაკო. სალაპარაკო გამომელება უფრო სწორად არის. იმ დღეს ვილაპარაკები ხოლმე მაფიაზე. ამ გზით დაემატა რაღაცეები, მაგრამ მე აზრზე არა ვარ. კარგად არ ვიცი რო დაემატა. იმიტომ რომ არ ვაპირებ, რომ ძალიან ბევრი let's play გადავიღო კანკელმანში. ვაპირებ, რომ გადავიღო სადღაც მაქსიმუმ 50 let's play. მინიმუმ 10. მათზე ნაკლები let's play არ გამოვა. და რამდენი დღეში ერთხელ იქნება ეს let's play, ეგეც არ ვიცი. შეიძლება ხვალ გადავიღო მეორე let's play. შეიძლება გადავიღო ერთი კვირის მერე შემდეგ. არ ვიცი რა მოკლედ. რა როდის იქნება. იმიტომ რომ დრო არ მაქვს ხოლმე. და ვერ ვასწრებ ვერაფერს. აი მოკლედ ეხლა თამაშის დამთავრებამდე რამდენი წუთია დარჩენილი? რანკი, მოკლედ ძალიან დიდი ხანი არის ამ რანკზე ვარ. და ძალიან დიდი ტანკი მყავს, მაგრამ გამოვასწორებ ალბათ ამას. მოკლედ. ამოვასპინოლ რა უნდა წვიმი შემიჭამა. მოკლედ, ეხლა ჩავედით. ო მივაყანე, ეგრე. ავახსნე მე ნერვა, შედის გამოცდი ამით. მოკლედ. აა. ხუთი გოლდი ყოფილა. საოლამოდ. მოკლედ, წავედი, წავედი. ეს სამი გოლდი იყო მარტო. სამი გოლდი. აი აქედან ერთი გოლდი როგორ ვერ უნდა ამიღო. მე სულ ნუბის ვარ რა. არა, ჰანტერი. აი აქ, აგურში. კარგი არა მგონი. გოლდების აღებაში, იმიტომ რომ აქ ეს ისეთი ტურია, რომ რავი, აქ უნდა იყო ვასპით და მოლოტით. ძალიან მაგარი იქნება, მაგრამ მე მოლოტი M0 მაქვს. აი აზრი არ ექნება აქ რომ მოლოტით ვიყო. და ვასპი კიდე ხო M3 მყავს და რაღაც კარგად ვითამაშებ რა. მოლოტი არა. მაგრამ ის არის სამწუხარო რომ აი ამ გაზაკლებაზე ვერაფერი ვერ დავსვი. ცოტა ნალევი ვიყიდე, მაგრამ ეგ ნალევი არაფერს არ მუშაობს. ეს მივაკლათ. მოკლედ. წავედით. აბა. ისეც მივაკლით. 10 წუთი არის თამაშის დამთავრებამდე გარჩენილი და მე კიდე ჯერ ერთი გოლიც კი არ მაქვს აღებული. გოლდი ახსენე თუ არა, ეგრევე დაეწერა. ძალიან ტოჩკა, ტოჩკა აგერ არის. ეს დომა. მაგრამ აი აქ გოლდის ამღევი მე არ ვარ. იცი რატომ არ ვარ და შიგან დამიწყო სროლა თუ შენი. ოპა, всё, ეს გოლდიც გავმაზე. რა მაგრები არიან დო. აზზე ხარ? ოპა, ჯობს სპიდბუსტი ჩავიდეთ. და დრონს ჩავნახეთ. ახ, მოკლი შენი. აუ, რა გინდოდა შენ ვიკინთვიზო. აა, ნერვს მიშლია. აუ, ერთი გოლდი, ოთხი გოლდი გავმაზეთ. ერთი იყო, კიდე ერთი იქნება. აი ეს ბოლო გოლდი, მინდა ავიღო, მინდა. აი, არა მგონია მე ესეთი ნუბი ვარ გოლდში. ხო, ავიღე. всё, ეს უკვე მეოთხე გოლდი. გავმაზეთ. არა, აი იმ ჟიგას რა უნდოდა რამე დაუშავე. ეხლა ვასპით რო ყოფილიყავით შეიძლება ერთი გოლდი მაინც ამეღო, ერთი. მაგრამ რა ვასპი ის ვასპი. ვასპი რასაც რო ყოფილიყავი შევიდოდი ხრეორეზე. XP-ზე შევიდოდი, იქაც ბევრ გოლდს გავმაზავდი, იმიტომ რომ იქ უნდა რომ მე ვარ ნუბი. всё, double kill, აი. ხო და იქ კიდე ვაფშე ვერ ავიღებდი და გოლთან ახლოსაც კი არ მემშვებდი. ესეთი ვარ მე. მოკლედ ეხლა რომელის დავიწყოთ სროლა თორე არ გაჩერდება დღეს. კიდე ერთი გოლდი რა კიდე ხო? დაიწყე. ან გოლდი ვაფშე არ მინდოდა მეთქი არ გომოწო, მაგრამ ეხლა ისეთი მუღამზე მოვედი გოლდის, რომ გოლს ნატყობ. მოკვდი შენი. ესეც მივაბარე. აი ამ ჟიგამ დამიწყო სროლა, აი ამან. რა უნდოდა ჩემგან რა. კაი, გაცენზურა. მე დამეხა. აი რატო არ კვდება ერთო? ნერვები მეშლია. ესეც მივაყანეთ. 7 წუთი არის თამაშის დამთავრებამდე გარჩენილი. აა. ოხ, სროლა არ მაცადა. აი. პროსტა იცი რა მაინტერესებს? ამ მიმდაცვიეს თუ ბოლომდე უყურებთ და ეხლა რასაც ვამბობ თუ მაგას გაიგონებთ. ძალიან გთხოვთ რომ დამიწერეთ შემდეგი let's play რითი გადავიღო და ჩემი გარაჟი არის ჩემ face YouTube-ზე, channel-ზე, ჩემ channel-ზე არის დადებული ჩემი გარაჟი და თუ გაინტერესებთ შედით და ნახეთ და დამიწერეთ მერე აი ამ let's play-ს, კიდე გოლდი. დამიწერეთ ამ let's play-ს კომენტარებში რომ რა რითი გადავიღო let's play, აი რითი იქნება უფრო კარგი. შემდეგი let's play. კიდე ჟიგამ დამიშვა, რა უნდა ამ ჟიგას ჩემგან რა, რამე დაუშავე? ოპა, აქ კი არ ყოფილა. მე კიდე იქ მივდივარ. მოკლედ ეხლა. დამიშვი რა ხო? ახ, ამიშვით, ამიშვით რა. აუ, აქ რა ბოლი მიდის. მევტავ. აჰა, კიდე ერთი გოლდი გავმაზეთ. ხუთი გოლდი იყო ხო მე მგონი? ხო, ხუთი გოლდი გავმაზეთ. ხუთი გოლდი. ცუდა ვინმე. ხუთ გოლდს რო გამაზავ. ფუ, ჩემი კარგით რა. აი, ესეც მიმაკლად. ესეც ავიღოთ. აი, დიახ-იდან. მოკლედ, თამაშის დამთავრებამდე სიწუქრე დაშენი კიდე იქნა მე მგონი ერთი გოლდი, მაგრამ ის გოლდიც რო ვერ ავიღე, გავარხე. კი, ხო თქვი, თქვი. კაი, მომკარი. დიდი მომკარი. ვსიო. მოუდი ეხლა, სად არის, რისთან არის, როგორ არის, მაინტერესებს კაცო. შენი. ჩემი გოლდი. აი აქ არის უეჭველი. მე აქ სადაც. ხო თქვი. აუ, ვიკინგი თავზე ეს. მე წლევს ხარჯა, ვისიდაც არა მაქვს. ოპა და მე მგონი იეს! იეს! ლო! ოპა! ერთი გოლდიც ავიღეთ, როგორც იქნა ალელუია. გოლდიც ავიღეთ. აუ რა გასწორა. ექვსი გოლდი იყო ამ ტურში. რა თქმა უნდა, მოკლედ. კაია რომ ერთი მაინც ავიღეთ. არა უშავს კაცო. ერთი ხო ავიღეთ და დანარჩენ რას ვეწევ კაცო. აუ რა კარგად ჩაიწვა ყველა. ახ. აუ რა გაასწორა. კიდე იქნება ალბათ გოლდი. ახ გოლი. ახ. გაჩი. აუ ჩემი. რა კაია let's play-ში ერთი გოლდი მაინც ავიღე ხუთიდან. მოკლედ. გავაგრძელოთ თამაში ახლა. ცოტა ხანი დავივიწოთ გოლდი და რამე. თამაში დამთავრებამდე როგორც იცით, ოთხი წუთი არ დარჩა, კიდე კაი ერთი გოლდი მაინც ავიღე, ხო გავაფრენდი. მოკლედ, ეხლა მივაკლათ. მივაკლით. გავაგრძელოთ თამაში ჩვენ ქულებში ძალიან ჩამოვრჩით. ძალიან, ძალიან, ძალიან. ეს ლუამით რო არის რატო? რა ხდება, ჰა? აქ ლუამი რო დამეყენებინა ძალიან საკაიფო იქნებოდა. აქ რა ხდება? რავი, რელსაც ლუამით არის და ისიც, ჯიგაც. მაგრამ რელსები სად ყავდნენ? მასწავლეთ რა. მივაყალი, არა მე ვერ. რა გინდა წვიმის? ძმა მოდი წვიმის. რა ნერვებს მჭამს. ო, ერთი გოლდი კიდე როგორ არ უნდა იყოს. სამი წუთი არის დარჩენილი და დღეს ჰელოუინია. ერთი გოლდიც რა, ერთიც რა. ერთი, ერთი, ერთი. აუ, ერთი. ოპა! ერთი გოლდი. მოკალი, მოკალი. აუ, ამ გოლდს მეტი რას ვიზავთ? ავიღებთ ვითომ? ვერ გამაჩინა. ე, ვასტრაჩ. ცენზურისთვის ბოდიში ვიტყვი. ცენზურის დაყვევით გარკვევისთვის. რა იყო ცოტა. ოპა, მიდი, მიდი, წამათრიე. წამათრიე, შენ გენაც. ოხ, შენ ჩამოვარდი. მოდის. გოლდი მოდის. ახ, შენი. რა მამოტი აიღებს უეჭველი კიდე. გავმაზეთ. აუ, რა ცუდია. ეს ძალიან ცუდად, ეს ძალიან ცუდი გოლდი იყო. აი, არა უშავს, მოკლედ. გავაგრძელოთ ჩვენ თამაში. ორი წუთი არის თამაშის დამთავრებამდე, კიდე ერთიც იქნება, მე მგონი იქნება. თუ იყო, მე არ გამიხარდება, იმიტომ რომ უეჭველი მაგასაც გავმაზავ. ისე წეღან მაგარი გამიმართლა გოლდზე. ძალიან კარგად მოხვდა. ძალიან ლამაზად მიაკალეს. ჩემი ჟიგა კარგი ეშია. მოკლედ. ეხლა მე დამშვიდობებისკენ წავალ. ალბათ მოგეწონათ ეს let's play და თუ მოგეწონათ, ანუ აუცილებლად გამოიწერეთ არხი. დალაიქეთ ვიდეო და როგორც გითხარით. მას თუ დამავიწყდა.. აუ, ენა მივიღე. მოკლედ, შემდეგ let's play, რითაც უნდა გადავეწყო. ჩემი გარაჟი ნახეთ და რომლითაც მოგინდებათ თქვენ, თქვით, ან Facebook-ზე მომწერეთ, როგორც გაგინდებათ. და რომელიც მოგეწონებათ, რომელიც კომბოც მოგწონთ, დაწერეთ და რომლითაც უფრო გამიადგილდება თამაში, ტურს და ტურით მიაყოლეთ თუ გინდათ. და გადავიყენებ იმით let's play-ს აუცილებლად. კარგი, წამები დარჩა. გოლდი აღარ იქნება, არ მგონია. მაშინ ქულებს ავიწიეთ. და რა ეს გავიტანათ რა. რა ბერს არ მგონია, ბერი არ მგონია რომ გავიტანოთ. აჰა, всё. გაგამშვიდობებით. ვინც უყურა, ძალიან დიდ მადლობას გადავუხდი, მუხდი. რავი რა, გაგამშვიდობებით. აა მალე მოშიდა. კიდე რას ნიშნავს ეს? ნახვამდის. ყველა მაგრად მიყვარხართ. და აბა კიდე რაღაც. მოკლედ რა, კარგად. მალე მორჩი, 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 მორჩი. ფუი ხო, კიდე მაფიის let's play გამოვა. არა. პირველ შეიძლება სამზე გადავიღო ან მაფი, მოკლედ, არ ვიცი, გეტყვით რა ყველაფერს. კარგით, აბა ნახვამდის.